ბრიუსელში დღეს ევროკავშირის საგარეო საქმეთა მინისტრების შეხვედრა გაიმართა რომლის ფარგლებშიც 2013 წლისთვის აღმოსავლეთ პარტნიორობის სამოქმედო პროგრამასაც მიიღებენ. საქართველოს მინისტერიალზე სახელმწიფო მინისტრი ევროკავშირთან ურთიერთობის საკითხებში გიორგი ბარამიძე და საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილე ევროსტრუქტურებთან თანამშრომლობის საკითხებში თორნიკე გორდაძე წარმოადგენენ. ევროკავშირის ქვეყნების საგარეო საქმეთა მინისტრები დღეს ბოლო შეხვედრას ატარებენ საზაფხულო არდადეგების წინ. განსახილველ საკითხებში დღევანდელ შეხვედრაზე შეტანილია ასევე აღმოსავლეთ პარტნიორობის საგზაო რუკის მიღებას 2013 წლისათვის, რომლის თანახმად უნდა განისაზღვროს ევროკავშირის და აღმოსავლეთ პარტნიორობის ქვეყნების ერთწლიანი სამოქმედო გეგმა ვილნიუსის სამიტამდე, რომელიც მომავალი წლის სექტემბერში გაიმართება. საერთოდ ფორმატი აღმოსავლეთის პარტნიორობა